იმის არ მოგწონთ, ჩემი სიტყვები თუ არ მოგწონთ, კი ბატონო რა იცი, მაგრამ იგიც არ შემიძლია რომ მე მარტო გავუმართოს და დავულიო, იგიც არ შემიძლია და ასე ხო რა, აი ესეთნაირად რაც არ უნდა მომხდარა სასტავში, დვიჟენიაში, ჩამოჯდომაში, თუ ჭიქა ამიწევია, თუ ღვინო ამიწევია, თუ არაყი ამიწევია, იმას ვცდილობ ყოველთვის რომ ლამაზი სიტყვა გამოვხატო და ყოველთვის ჩახოტებული ვიყო მაგიდის წევრებთან რა. მოდი, ნაზის გავამარჯვოს. გავამარჯვოს. გაუმარჯოს. Hello baby. არ ხარ ვერ შეიძლება ვერ დაამთავრე იმდენი ილაპარაკა, იმდენი ილაპარაკა, რომ სათქმელი დარჩა. ი რაც ხარ სათქმელი დარჩა, ი დავამატო თორე მე მგონი ისე არ დარჩენია. არა, მე მგონი აღარ დარჩენია. შენ ლამაზ ოჯახთან ერთად არ ცვილი. ახლა რომ ავუდგები რა და ვთქვი იცი იქნება. შენ რატომ შორს გადახვიე? მოდი ძმაო ჩემ. მოусმინე? აუ დედას ეხო ხიხაძირელი არ ალი კალოთელი ახლო და მოусმინო. გულით და გულით და გლოცავდი. შეიძლება თამაზივით ეხლა მოიცა რა ჯერ ხმას არ ვიღებ თორე. რომელი ბლატა ამეს ხო? ამაზე არ ვარ აბაშიძეს ვერ აა შენ მეგვარეს. ნახე თამაზი როგორ ჭამს. ნაზი მართლაც გახსენებ რომ მოხუცდება შენ ასე ჭამდი ჩემო მეგობარო. დამოცვილი ყოფილი. მეცა ნარიმანი გეთ დედა ნარიმანი იცი რამდენი წელი არ მყავს ნანახი? 9 წელი. ნარიმანი იცი მენატრებოდი? დედას ვიცომა რაც რომ გულში გაქვს და რასაც რომ ფიქრობ. შენ გენატრებოდი? ნარიმან გენატრებოდი? დედას ვიცომა ესე აღჭურვილებოდეს რომ პატარა ჩუშა დავაკარგიო სად ეს რომელი არაფერი არ ხდება. რა ფერი ის იყო იმ ფერი ახლა? დღეს ოჯახი ნეტა ვიცნობდი მე. გაუმარჯოს მართლა გადაცვლილი და მართლა გაფარებული. რა იქნება ბიჭო გათქვი პოეტი ის დაწერა ვეფხისტყაოსანი სიმონ შენ? შვილოსად ხარ. ჩემო მართლა არაჩვეულებრივი ადამიანი ხარ. ბევრი ასეთ რაღაცას არ გააკეთებდა შენ რომ გააკეთე. მართლა ბედნიერი ვარ რომ მე შენი კლასელი ვარ და ეს ყველა თითოეული ჩვენთაგანი რომ დღეს აქ შევიკრიბეთ და ეს ყველაფერი შენი დამსახურებაა. ნახე საპატივცემულოდ მუსიკები გავა. მართლა ძალიან მიყვარხარ და გაფასებ ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. მე ეხლა რო დავდგე და ვილაპარაკო, მე ვერ ვნახავ სიტყვის მარაგს, რასაც შენ იმსახურებ და საუკეთესო. სიმღერა მომიძვნე. ჩემი რაც შემეძლება მე სულითა და გულით გლოცავ. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. მე ვიცი რომ შენ ბედნიერი ოჯახი გაქვს და დედა როგორ მიყვარს ეს სიმღერა. მიხარია რომ უფრო ბედნიერიც იქნები და ასე რომ ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. ძალიან მიხარია რომ დღეს ეს შეკრება შენ გააკეთე და შენი წყალობით ჩვენ ერთად ვართ. გაგლოცავ ნაზი. იცი რა, ყველაგან ხო კმაყოფილი ვარ, სულ ყველა ხო გამახარებ, მაგრამ შენ განსაკუთრებული უზარმაზარი ვარ. უმესი მადლობა და მადლიერება ჩემგან. შენზე მე მართლა გაოცებული ვარ, უნდა ვაღიარო, იმიტომ რომ მე არ მეგულება კი არა და არ მინახავს ჯერ, შენსავით აქტიური და მეგობრული ადამიანი ვარ. დედიკოს ვეუბნებოდი ორი დღის წინ, რომ ნაზი აბაშიძე ჩემი კლასელი რა მაგარია მეთქი, ასე ეს დაბადების დღე გვიკურთხა და მეთქი მანი აქტიურა იყვნენ კლასელები მეთქი მე ვერ წავალ და გათხოვილი ქალი ბავშვებიანი რა მაგარია მეთქი თავი მოაბა და დედიკო მეუბნება შენ რატო ხარ დეუცი შენც გაქტიურო მერეო და არა ვერაფრით ვერ შეგედრები რაც არ უნდა გავაქტიურდე შენნაირი ვერასდროს ვერ გავხდები. ძალიან დიდი ჰუნარი გაქვს ადამიანის სულში ჩაწვდომის. ძალიან ძვირფასი ადამიანი ხარ, მე მდიდარი ვარ შენი. შენი ყოველივე საუკეთესო მე ძალიან გამახარებს და სულ საუკეთესოს გისურვებ შენ უძვირფასეს და ძალიან კარგ მეუღლესთან ერთად, რომელსაც მე უზარმაზარ პატივს ვცემ. მართლა ადამიანის სული და გული აქვს, ფერი ფერს და მადლი ღმერთს, ორივე კარგები ხართ თქვენ ლამაზ ოჯახთან ერთად გაგიმარჯოთ თქვენ. უზომოდ მიყვარხარ, რამდენად გამოვხატავ თუ ვერ გამოვხატავ, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მიყვარხარ და მორჩი. დიდი მადლობა გეიხარე ნათი. გეიხარე. შენ გაგიმარჯოს. სიცხული არ არის, სამი კაცი არ ერთი ბიჭები რა თქვი. ადე ცეკვეთ. წამოი. მე კაცის პოსტში გავდივარ. აა მოდი. მოდი და ვიწყარ ცეკვა უნდა იწევა. ადე ადე ახლა არა მარტო ხმარი მაშინ ეხლა გოგო. ადე ადე გიდრო მე ვცხამ ჩემ. თამაზ ადე რა. პლიზ რა. გეპატიჟებთ ვალს. ნანო ადე. ნაზი მანუჩა რა. ნანო, მანუჩა.